გამარჯობა, მე ვარ ანა ბარჯაძე. წლების განმავლობაში მუშაობ კინოინდუსტრიაში და გადაღებებისთვის ლოკაციების მოძიება ყოველთვის დიდ პრობლემას წარმოადგენდა. Ბევრ კომპანიას ყავს ლოკაციის მენეჯერი, ისინი უამრავ დროსა და რესურს ხარჯავენ სასურველი სივრცის მოსაძიებლად, თუმცა ყოველი გადაღებისთვის მუდმივ განახლებადი სივრცეების პოვნაა საჭირო, რაც საკმაოდ რთულია. Და სწორედ ამ ყოლაფრის გასამარტივებლად ჩვენ შევქმნით SetPlace-ი, პლატფორმა, სადაც ყველა ადამიანს შეუძლია საკუთარი სივრცის ფოტოების ატვირთვა და გაქირავება გადაღებისთვის. Მაგალითად, თუ გაქვთ დიდი აუზი ან მამა-პაპისეული სარემონტო სახლი, გადაღებისთვის ყველაფერი გამოყენებადია. ამიტომ ატვირთეთ ფოტოები SetPlace-ზე, რომელზეც ცნობაც ყველა ადამიანს და ყველა კომპანიას ექნება. საქართველოში სარეკლამო ფოტო და სარეკლამო ფოტო და ბაზარი საკმაოდ დიდია. ბაზარზე ოპერირებს ადგილობრივი 28 მსხვილი კომპანია, თუმცა დიდია დაინტერესება საერთაშორისო კომპანიებისგან. გასული წლების მონაცემებით წლიური დანახარჯი გადასაღებ ლოკაციებზე 11.220.000 ლარია. ყოველწლიურად კი მინიმუმ 1.293 ლოკაციას იყენებენ გადასაღებად. ჩვენ მუშაობთ საკომისიოს პრინციპით 25% თითოეულ ტრანზაქციაზე, რაც წელიწადში არის პოტენციურად 3 მილიონი ლარი. ამჟამად ჩვენი კონკურენტები ლოკაციის მენეჯერები არიან, თუმცა მათი ბაზა არ არის ფართომაზებისთვის ხელმისაწვდომი. ასევე მოცემული პლატფორმებიც, თუმცა არც ერთი არ არის ტარგეტირებული გადასაღებ ლოკაციებზე. ამიტომ მათი გამოყენებისას იქნება უამრავი პრობლემა. Და ჩვენ უკვე SetPlace-ი არის ვალიდაციის პროცესში. ჩვენ თვითონ მოვიძიეთ ჯერჯერობით 500-მდე ლოკაცია, რის მეშვეობითაც ავითვისეთ 20.000 ლარის ღირებულების კონტრაქტები და ამ ყველაფერს ვაბრუნებთ სტარტაპის განვითარებაში. ეს არის ჩვენი გუნდი, რომელიც გეგმავს 300.000 ლარის ღირებულების ინვესტიციის მოზიდვას, რათა სწრაფად ავითვისოთ ადგილობრივი ბაზარი და გავიდეთ საერთაშორისო მარკეტზე. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და გელოდებით.